미웨스탄드베 리코틸라이비스 마구레블랩스 최유고페비스 마구리안시 마구리안시 야카 마구리안스 다르세바 잔르툴리고 무셰스 페히우스리알롭다스 메이사 무게비 아래 쏴드웨이죠 마구레블랩스 노비사투스 민다 깃카서 쿠타이시단 마구리안암데 430 킬로메트리야 라이스 430 킬로메트리야 왜죠 Вижу, нюкзария чишгардана, трафаретида, отхас 30 километрия, зерия, да. Маги, бьё, батумши, я мэр, ему бару. Ау, да, цва, бьё, гаци. Я лицо, не, бьё. Зуйфасу, макуреблебо, ория та сатиц лишендек, фу, шчени, зуйфасу. Зуйфасу, макуреблебо, ау, подышим. Зуйфасу, макуреблебо, зуйфасу, макуреблебо, ау, лицо. Зуйфасу, макуреблебо, ория та сатиц лишендек, Зуйфасу макуреблебо 2010 წლის შემდეგ ბაკურიანში ტურისტული არ მომობდა. Зуйфасу макуреблебо 2010 წლის შემდეგ ესეთი ტურისტული ნაკადი ბაკურიანში პირველად შეინიშნება. მოწორი, ჭკმას ქონდა პრობლემა და თავიდან ჩავწეროთ. ნაუსო იყო თუ გემეორო ახლა იგი მეკიდე. მე მეკეთე მოწორი, ჭკმა. ოქრაზო აღარ გემეორე ფალასთან. დაიწყო? მაშ? ბაკურიანს ახლა ბევრი შებიძლია ვილაპარაკო, მაგრამ მოკლედ გეტყვით რაღაცებს. ბაკურიანი გათქულია ხეთხით და მოწორი გადავთ ეგრე თოვში რა кайტოლია თქვა არა ბიჭო ვერ გადავარ ახ თოვში მაცა რა არა ბიჭო საგადავდი ეშე რო ვერ გადავარ ბიჭო შენ ეს თოვში მოგეყვანე ჟურნალისტიკა გადანი თოვში არა ბიჭო ბიჭო ვერ გადავარ ბიჭო გამალები ახ თავ შენი პოტასები მოცა შე გლახა შენ და ეს ამალგიარა მოწორი რა შეგეთო ბიჭო აი, ყოტიშეროში. რა დაწევ სიგარეთს კარტში? არ ვეწევ, ბიჭო. აბა რა არის? ხა შოთო, კაცო. მიმეღინა, შეძლოს ფიცავალ, მიმეღინა. ბიზია, ეცხენი თუ დაგიბანარავდა, მაჩუქე, ვე? რო გაიჯო მე კაცო, რო გაიჯო. აი, ნუ ბატონო, კაცო, გაბოდი, აი. ვერკამე მიყვარე, ვერა, ვერკამე მიყვარე. ეტიშეროში. ჰო, იმ სასტრო სახელი რა წერია ჩანს? არა. ვიფასო მაყურებლებო, ეგია სასტუმრო ქუთაისი. იცი, ვისი სასტუმრო, ბაბაკი? ვისი? თემურიას. თემურია? თემურია, მერაბიას, ვინო? მერაბია. მერაბია, გოჩაიას. გოჩაია. მომუგიას, ვინო? მომუგია, ვინო? მომუგია, გივიას, ირაჯი. გივია. გივიას, ვიადას, ვინო? ვიადა. ვიადა, თარგამაძის ვიადა, ვინო? თარგამა. თარგანა, ზეზვასი. მერე მასე დეგეც, ყვი აშორიდანული, თუ კაცი ხარ. ვერ იყვი, ვინო? ბოცოდი, გამოდი აქე. დაგამები, ბიჭო. გამოდი, ბიჭო, სადგაკა, ნახე რა წერია. წაიბოდი, ქერა დაბადო, ვალებს, ბიჭო, გამოდი აქე. ბოცოდი. ო, რაი. ჰე, ეი, ეხლა თხილამურები და დეშვი. არა, სადევეშო, დეშვი. მე, ბიჭო, ბულება, გადახტე. ე, ბიჭო, აცათი, ეხლა რა გინდა, აცათი. მე, კადრისთვის მინდა, ბიჭო, მე, ბიჭო, ყველაფერს კამერა შხوار, ბიჭო, მაშინია, ბიჭო. შეგლა, შილი მიხრამო, ხრამო, წა, ბიჭო და. ედიშეროში. ხო. მაგრამ ძილადა, ხო არ ავლახოთ, ვინ ვინ? სოჩხარუა, ბოცორი. ანო, სადა? ასეთი სასიამო გარემოა ბაკურიანში. აი, ბიჭო, მოთოვა. მაგარი კადრი დავეჭერა. დავიწყო. მაშ. რიკოტილაივის აკურებლებო. ეგია ბაკურიანის თაული, რო გეუბნებოდით. აი, აბარა ცივია. ცივია. ოქრო ხარ, წავედი ბოცორიჩ. სადავე, დიდი ჩამომიყვანე, აქე. შო, ვინ ვარე? ჩამომიყვანე, ვერა, ვერ ჩამომიყვანე. მოდი, აგერო. დამეხვალე მე. აბა რა შვიდა? დავხტე მიმართან. გიცი? ხო, დავხტე მას. მოდი, აგერო. ხო, აბა. გიცი, გიცი, გიცი. წავე, ბიჭო, ტურისტები ნახოთ. ე ბიჭო, თუ ვინმე საქმეა, აგერ მევიდეს, კაცო. ე ბიჭო. ხო, შენ ბიჭო, აკა, რა გახსნილი გოგო მიყოფილა, ბიჭო. წე ხა გოგოს, თქვა რომელი საათია, თქო და 4 საათია, ო არ მიმასო ხა? 4-იო? ბიჭო. დაჟე? ო, მაგას გამოაზავ შემედი მე შიგ. ზიფასო მაყურებლებო, რიგოთი ლაივი, გემშვიდობებათ, მომავალ შეხვედრამდე. არქა ბზანდებოდეთ. ეტი შერო. ხო. ემჩხილები დაავტყა, გონია. აბა მოჭით მე არ მომეჭია, ბიჭო და. თეთრი, ხო, ბოცორი. კი, ბიჭო. აბა მჩხილი, ამოვა, კაც. ბოცორი, დამისადე. ეტი შერო. ხო. რაზა ვაგვირდიცი? ახალე რა გაითოვლია და ქუთაისში რატო არდებს ვიჯო? ბიჭო, ჩვენთანაც კითხოს ვარა. რაღაცნაირი თბილი ხალხი ვარ და ღვება.